კლინიკა ბომონდის კოვიდ ცენტრში დღეის მდგომარეობით სტაციონარულ მკურნალობას 60 პაციენტი გადის, მათგან ორის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმედ ფასდება. რეანიმაცია ინტენსიურ განყოფილებაში მოთავსებულია 25 პირი. კლინიკის კლინიკური მენეჯერის განმარტებით ბოლო პერიოდში დადასტურებულ შემთხვევათა რაოდენობის კლება შეინიშნება, რის გამოც საავადმყოფოში საწოლ ფონდის პრობლემა დღის წესრიგში არ დგას. დღეის მდგომარეობით 60 კოვიდ დადასტურებული პაციენტი გადის ჩვენთან სტაციონარულ მკურნალობას. კრიტიკულად მძიმე ორი პაციენტის მდგომარეობა, რეანიმაცია ინტენსიურში სულ 25 პაციენტი ამ წუთისთვის მოთავსებული. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ახალი შემთხვევების რაოდენობის კლევამ გამოიწვია შესაბამისად სტაციონარში მომართვიანობის კლევაც. აქედან გამომდინარე, ისევე როგორც სხვა კლინიკებს, ჩვენს თავისუფალი ადგილების პრობლემა დღეის მდგომარეობით არ გვაქვს. ასევე აღსანიშნავია, რომ ბოლო ერთი თვის განმავლობაში 600 კოვიდ დადასტურებულ პაციენტს ჩაუტარდა მხოლოდ ჩვენ კლინიკაში სახელმწიფო პროგრამით გათვალისწინებული ამბულატორიული კოვიდ კვლევები, რამაც, რა თქმა უნდა, თავის მხრივ შეამცირა სტაციონარში მომართვიანობის რაოდენობა.